ვინახოთ ვინ უფრო უკეთ მიცნობს. ბარბარე თუ თინანო? მზად ხართ? პირველი, ჩემი საყვარელი არტისტი. არა, ამ შემთხვევაში ანუ Guns N' Roses და Queen ძალიან მიყვარს, მაგრამ Bowie ავირჩიე, არ ხარ და ერთი ქულა ბარბარეს. ჩემი საყვარელი საგანი. 3 2 1. ანუ მეგობრებო, ისტორიაა ჩემი საყვარელი საგანი. უკვე ნერვები მეშლა. აშკარად არ მიცნობთ. ჩემი საყვარელი ჰობი. 3 2 1. თეატრი კი, ანუ მსახიობობა. ოღონდ ავხატოთ თინა. აუ, არ ვიცი, გავარტყე. შემდეგი არის საყვარელი საჭმელი. ანუ ქართულია თუ არა? კაი, მინიშნებას მოგცემთ ქართულია. ვიხსენებ ქართულ გაფიქრდით ჩემს ფესვებზე, მეგობრებო. რა გვარი ვარ ბარბარე? კვარაცხელია. მადლობა. 3 2 1. გებჟალია ჩემი საყვარელი საჭმელი. აჩა ნანო. ჩემი საყვარელი წიგნი. ვაიმე, ეს მითხრა რომ დამოვიწყდა ერთი წამი. 3 2 1. დორიან გრეის პორტრეტია კი. აჩა. ანუ ჩემპიონი.